Erunul Bankis președinte al Zotevșii deputata Biskit Hobbs Pasuhobbs, Koba Gwenetadze Sagan, Kanum Deblebi, Cirita de Dorisa Ketrit Interesta Bian, SRS TBC Bankis procesa Bida, Sabanko Regulacie Bi. Koganis Mtaur Pinasul Institutis Hans Juan Elsmiac, Nerom TBC Shemtrova Shiradgan, Procuratura Mdzieba Pulis Gate Trembis Muhlit Taitro, Amisnich Nabi Martla Tarsebob, da Koba Gwenetadze Pasuhobbs detalurat, Sopo Beridze Gagwatsnob, Sopo Birda Birater Shihar. Davut Rocek i Trobit, Gatrut Timastrom, Zdatam de deputat Mami Martaro, Nuli Bankis, President Cek i Trobit, Targurts Mosalod Neli, Roma, Tuzgan Sakutrabut, actual Urigahlau, TBC Bankis Sakme. Deputate Psa interesebdat Magalta, TBC Bankis Mzgausi, Shemutmebas, Hua, Rumil Bank, Shigan Horcilda, Oreta Stromelic, Liskan Malubashta, Magalta, Rumil Bank, Tandakau, Shirabit, Mimarta, Binesuri Monitoring, Sam Sahurma, Aeronul Banks. Asta vei mata interesebdat Rogor, Aeronul Bankis, Shepaseban, Rogor Mushaops, TBC Bank. Amas Garda, o concretul Shekit. Poate deputatul s-a interesat, eronul bancii, președintele Nicinev Stuara, Rom TBC Bankis, Gadet Stoma, Aris Pulis, Gadet Trebar, Adganstore, Dam Muhrid, Mimbinareobs, Rogorț Nobilia, Gamudzieba, Procuraturism Hridan, Schadia Iko, Shekit Hobi, Sabanko Regulacie, Tandakau, Shirabitat, Europul Sakartoloma, eronul bancii, președintele Pinesta, ministris Gushin, Deligan, Schadeba, Shiaxana, Rogorț Nobilia, Gushin, Pinesta, ministris Magamutkoa, Moludini, Mista Obazerom, eronul bancii, Polis, Sakutar Tauši, Shesadzleblova, Simitisrom, Gadahetos, Sabanko Regulacie, Gulațieb, Europul Sakartvelo s-a interesat de es murigi sarcinile de apirebatu, realdrat mosahleoba unda elodos sabanko regulacieb. Izgadehedos tunca, rogurz githari, deputata Didi Natsilisatvis, gansakutrebit aktualuri istore TBC Banki, sakme iko. Komitetze Mamuka Khazaratim ganatskhada rom tavdapirvelat eronuma bankma TBC daajarima 10000 larit. Şemdek, mamuk a xazarat discanscade bit, este tânxa vigat să se țotava. Da, şemdek meore departamenti dau de. Şemotume baze ronului banki dan. Da, şemdek este atiata silari gaizarda milion laram de jari masculis cum. Aristoara este simartle da, tu este simartlia rase putzne boda este atiata silari dan milion laram de am jari mis gazarda. Tu ești de bici bankis management is mușa obada taujul omariz da, mici muadgir is mușa obat. Armat e bici magalitia tu piri kit rame probleme bis. Mă megonaro, țin istoria și dau ceva baret, adeșuili stili, rodesat, eronul lui banki da, procuratura unison și mușa obda. Ucan cu abrunept, ubraut, mai interesant, cu engada cu tileba și. Conda tu arat, cu e naime consultație bida, șeho e drebi premier ministan, și ne gansac pe tasma ministan, da, iko tu arat, cu e șoris comunicație, am sakit heptan, dacă au și rebit. Arse obs erili, romoșist cu e cal saha da ambopt, rot cu e inspectire bași, iko sau bari, holot interesa complicze, da, ara. Pulis gata trebuie să. Cagua gebinet, bolo bolo. Ei pulis gata trebuie să iarli chiromiat epet amcat. Rom atcuen talke hart. Anu, bașin cuit harit ro. Procuratura am truila miat epa, truili coes, arestori coes. Dat cuen amas are tachbebit. Amas atu erguie unebit tac. Schwa rom eli me banktan da cafshirebit. Finanțuri monitoringi samsa xurdan. Mi gira tora informația bolo trebuie să ganvalo bași. Dat concret uli isaze dam xadolo funcție bide. Rom uli bank sa rom azet condit. Hansi Saubret, Romeli Sua Bankis, Mimart Gangi Horțele Bieda, Rahopila Ședegida Rasaki Tandaka Șirem. Ramoua Mosahleobas, tuti bisi banki, ceamo išleba da gako trteba. Dar Ramoua im organizație, somlepsat, tibisi bank și au sangari șebi gasnili. Ramoua im Adamianep, somlepsat, tasak mebuliarian. Im organizație și romesat TBC Bank și au sangari șebi casnili. Casa Gebiarom, formalurat, handez mulubis, va da, ari cu amuțurului, da, și să vam set monitoring. Sam Sahurs, Honda, imi suclemarom, atitli șem de gat, ceatare bulico, adnișnili șem mulțumeba. Tumțara, ratom, atitli șem de gezerti, da, meore, da, gui sa helot, absoluturat, havela, schva, შემთხვევა, როდესაც ეროვნული ბანკის მონიტორინგის სამსახურმა სწორედ 10 წლის შემდეგ გადაწყვიტა, რომ მსგავსი ტიპის შემოწმება გაეკეთებინათ. ბატონო კობა, როდესაც თქვენ კომიტეტზე გამოცხადდით, რომელიც არ იყო კომიტეტზე გამოცხადება, იმიტომ რომ თქვენ პასუხებს თავი არიდეთ, მე მაშინ ჩემ გამოსვლაში ვთქვი, რომ მთელი ამ ორკესტრირებული პოლიტიკური შეტევისა TBC ბანკზე აქ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მსხვერპლი არის მეთქე. ხედავდი რა თქვენს აკანკალებულ ხელებს და გაწითლებულ სახეს, მაგრამ დღეს რო გიყურებდი ტრიბუნაზე, თქვენ უკვე მსხვერპლი აღარ იყავით, ჯალათი იყავით, ჩვეულებრივ, რომელიც ფაქტებს შეგნებულად მცდარად წარმოაჩენდით. სულ ცოტა ხნის წინ, ერთ-ერთ მსხვილ ბანკზე, არა TBC-ზე, ადგილი ქონა შემდეგ ვითარებას. როდესაც ამ ბანკმა გასცა მსხვილი სესხი,
ერთ-ერთ სხულ კომერციულ სუბიექტზე და ეს ხიმდერან დიდი იყო რომ თითქის მათეწლიური შემოსავლის ტოლი იყო ამიტომ 100% უნდა დარეზერვებული იყო თქვენი ცით მე რას გულისხმობ ეს სესხი აღმოჩნდა ცუდი სესხი ვერ გადაიხადა ამ სუბიექტმა ეს სესხი ამიტომ ამ სხულმა ბანკმა შექმნა ხელოვნურად შპს ამ შპს-ს მიცა თავისი ფული ამ შპს იყიდა პასივები ამ სუბიექტისგან რომელიც ვერ იყიდა ანუ ცუდი ვალის პასივები იყიდა და ამის შემდეგ Managementul romans ასეთი tăiat sud din sesiunea gasă, gamotzura, mis, dăm puțin nebleptan, anu, argaici eda, dăm ala esambal. Tcoi ne sac me gani chilet, tăt ibisis gangan scobit, gădat scuite tro, aranairi sancțiar dacă te se bine. Rast nici nu ses. Hoi tăi romans sunt tăiat zgeu nebi. Tăiat arga bedo tcoi list cma, tor zustat vici, it se bule obit. Rast sac me zeu sa ubro. Gushin pinasta ministma, batonok oba ganat schada rom. თქვენ თავში უნდა იპოვოთ ძალა, რომ ამ რეგულაციებს გადახედოთ. Შედეგები არის ძალიან ძიმი ამ რეგულაციების, მაგრამ ჩემი შეკითხვა, რა იყო ისეთი მოულოდნელი შედეგები თავრობისთვის, რომელმაც გადაწყვიტა, რომ თქვენ მოგიწოდოთ, თქვენ თავში ძალა იპოვოთ და რეგულაციები გადახედოთ, თუ ისევ წინასაარჩევნო კეკლუცობას აქვს ადგილი ფინანსთა მინისტრისთან და მოახლოებული არჩევნების წინ მოსახლეობას ყოველ თავში ნაცარს უაყრით. შესაძლოა ჩვენ აი ამ რეგულაციებით ჭარბვალიანობა ბანკების მიმართ შევამცირეთ ფიზიკური პირების, მაგრამ ჩვენ ვერ ვიტყვით იმას, რომ მოთხოვნა შემცირდა ფიზიკური პირების მხრიდან აი ამ ფინანსურ რესურსებზე წვდომის. Სად გადაინაცვლა ამ მოთხოვნამ? Ეს ხომ არ გადაინაცვლა ამან კერძო ურთიერთობებში, რომელიც აი ამ არსებული რეგულაციების გამო შეიძლება ამ კერძო რეგულაციებში უფრო კაბალური პირობები მიიღონ ინდივიდებმა. Მე მაინტერესებს თქვენი, როგორც ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პოზიცია, რომ შეფასება გაუკეთოთ იმას, რაც მოხდა არჩევნების წინ, როდესაც ფაქტიურად სახელმწიფო რეკეტით საბანკო სექტორი აიძულეს, რომ ჩამოეწერათ, ასე ვთქვათ, იაფად გაეყიდათ საკუთარი ვალები. Რა იყო ეს? Კლასიკური მაგალითი არის, როდესაც პენსიონერებს პენსიონები მოყავდათ სხვადასხვა პირებს თავდებათ. Შემდეგ ამ ვალების გადაუხდელობის შემთხვევაში ხშირად ეს ადამიანები ზარალდებოდნენ, კარგავდნენ ზოგჯერ უძრავ ქონებას, სახლს, საკუთარ ბინას. Მაინტერესებს რეგულაციამ რამდენად შეძლო ამ საკითხის მოგვარება იმ რეგულაციებმა, რომელიც შემოიღეთ. Როგორც ნახეთ, საკმაოდ ბევრმა დეპუტატმა დაუსვა შეკითხვა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. მართალია ახლა პასუხების დროა, თუმცა ამ დროისათვის ცხადია, ყველა კითხვაზე პასუხი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს არ გაუცნია. შესაბამისად, ჩვენ მხოლოდ იმის შესახებ მოგიყვებით, რაც ამ დროისთვის ტრიბუნიდან კობა გვენეტაძემ უკვე თქვა. Პირველი გეტყვით იმას, რომ ჯარი მისოდენობის გაზრდასთან დაკავშირებით ქვეყნის მთავარი ბანკირი განმარტავს, რომ ორ სხვადასხვა შემოწმებას ჰქონდა ადგილი და შესაბამისად ორი სხვადასხვა ჯარიმა დაწესდა კომერციული ბანკის მისამართით, როგორ მუშაობს TBC ბანკი ეროვნული ბანკის შეფასებით იყო ასეთი შეკითხვა. კობა გონეტაძე პასუხობს, რომ ბანკი ჯამში კარგად მუშაობს, თუმცა მისი შეფასებით არის ხარვეზები, რომლის გამოსწორებაც აუცილებელია და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შეკითხვა, რას ფიქრობს თავად მთავარი ბანკირი, რეალურად ჰქონდა თუ არა ადგილი TBC ბანკში მამუკა ხაზარიძისა და ბადრი ჯაფარიძის მხრიდან ფულის გათეთრებას. ამ კითხვაზე პასუხად კობა გონეტაძე ამბობს, რომ ის ვერაფერს ვერ იტყვის ამ საკითხთან დაკავშირებით, რადგან ეროვნული ბანკის კომპეტენცია მხოლოდ ბანკში არსებული ინტერესთა კონფლიქტის შემოწმება იყო. Ბატონ ხაზარაძეს ცირე ტექნიკური დეტალი გამორჩა, რომ ეს ჯარიმები ეხებოდა ორ აბსოლუტურად სხვადასხვა შემოწმებას, რომელთაც სრულიად განსხვავებული მიზნობრიობა ჰქონდათ. ფინანსური მონიტორინგის 2018 წლის 7 აგვისტოს წერილის საფუძველზე ეროვნულმა ბანკმა ჩაატარა თემატური შემოწმება, სადაც დადგინდა, რომ TBC ბანკმა ფინანსური მონიტორინგის სამსახურს არ მიაწოდა ინფორმაცია მონიტორინგს დაქვემდებარებული გარიგების ორი შემთხვევის შესახებ, რისთვისაც ის დაჯარიმდა 10000 ლარით. Ამავე შემოწმებისას გამოიკვეთა ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის შესაძლო დარღვევის ფაქტები, რასაც მოყვა შემდგომი შემოწმება. 2018 წლის 13 სექტემბერს დაიწყო მეორე თემატური შემოწმება, რომელიც ფოკუსირებული იყო ბანკის მიერ ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის შესრულების შესწავლაზე და შემოწმების აქტი დადასტურდა 2008 წელს განხორციელებული ტრანზაქციებით ინტერესთა კონფლიქტის მარეგულირებელი კანონმდებლობის უხეში დარღვევის ფაქტები. Სწორედ ეს გახდა 1.1 მილიონი ლარის ჯარიმის მიზეზი, ასე რომ აქ არანაირი აღრევა არ ყოფილა. რა შეეხება იმას, როგორ მუშაობენ, ზოგადად ბანკი როგორ მუშაობს, ფიქრობთ, რომ ბანკი მუშაობს კარგად, მაგრამ
არის სივრცე, რომელიც არის გამოსასწორებელი და ზუსტად იმაზეა საუბარი, რასაც კარგად აკეთებენ, იმაზე რა თქმა უნდა შევაქებთ, როცა შესაძები იქნება, მაგრამ იმაზე არ ვისაუბრებთ, მაგრამ რაცაც არ აკეთებენ კარგად, ის უნდა გამოსწორდეს იმისათვის, რომ მომავალში ბანკში მოწყვლადობა არ შეიქმნას. სხვა ბანკებთან არის თუ არა ასეთი საკითხები და ფულის გათეთრება, სხვა ბანკთან ასეთი საკითხი არ არის ამ წუთში ყოველ შემთხვევაში, ქონდა თუ არა კომუნიკაცია პროკურატურასთან და პრემიერ-მინისტრთან, არა ამ საკითხთან, გარდა იმისა, რომ საქმიანი ურთიერთობა, რომელიც ეროვნულ ბანკს და პროკურატურას აქვს, სხვა ურთიერთობა მე არ მქონია. ის თუ რატომ დაიწყო პროკურატურამ საქმე, ეს არის პროკურატურის საკითხი, ეს არ არის ჩვენი იურისდიქცია. ამავე დროს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეროვნული ბანკის ფუნქცია ფულის გათეთრების საკითხებთან დაკავშირებით არის, რომ ჩვენ შევამოწმოთ შესაბამისობა კანონთან, უკანონო შემოსავლების რეალიზაციის კანონთან ჩვენ მიერ რეგულირებადი სუბიექტების. ანუ რამდენად არღვევენ ისინი კანონს თუ არა. ამის შემდეგ მოხდა თუ არა ფულის გათეთრება, ჩვენ ამის არც მანდატი და არც კომპეტენცია არ გვაქვს, ჩვენ ეს არ გვევალება. ეს უკვე არის სხვა ორგანოს ფუნქცია. არანაირი წერილი არ მიგვეწოდებია იმასთან დაკავშირებით, ფული გათეთრა არა, იმიტომ რომ ელემენტარულად არ გქონდა ამის მანდატი და ამას ვერ გავაკეთებდით. ბანკის ხრიდან და ბატონი ბანკის ხრიდან იყო სურვილი, რომ ჩვენ მიგვეცა წერილი, რომელიც ამბობდა, რომ ფული არ გათეთრებულა, რადგანაც ავუხსენით, რომ ეს ჩვენი მანდატი არ არის და ჩვენ ასე წერილს ვერ მივცემთ, რადგანაც იურიდიულად ჩვენ ამის უფლება არ გვაქვს. ბატონი გიგა ბოკერიასთან დაკავშირებით, საკითხთან დაკავშირებით, რომელიც თქვენ ახსენეთ, ერთ-ერთი საკითხი, როგორც ვთქვი, საზედამხედველო ღონისძიებები ეროვნული ბანკის მიერ განხორციელებული არის კონფიდენციალური. მას შემდეგ, რაც კობა გვენეტაძე დეპუტატების მიერ დასმულ შეკითხვებზე პასუხებს ამოწურავს, ამის შემდგომ იმ კანონმდებლებს, რომლებისთვისაც დამაკმაყოფილებელი არ იქნება ეროვნული ბანკის პრეზიდენტის პასუხები, მიეცემათ საშუალება, რომ საკუთარი შეკითხვები დააზუსტონ და ასევე დღის ბოლოსკენ დეპუტატებს კიდევ ერთხელ დაეთმობათ ტრიბუნა უკვე გამოსვლებისათვის. მოკლედ, რამდენიმე საათის განმავლობაში პარლამენტს სწორედ ამ ფორმატში მოუწევს მუშაობა.